მოგესალმებათ თოკოები. ეს ევრომონაგარია, სადაც ჩვენ მიმოვიხილავთ ქართული გუნდების ევროტურნირზე ასპარესობას. გასულ თვეში საბურთალო ქუთაისის ტორპედო, დინამო თბილისი და საჩხერის ჩიხურა ევროტურნირებს ჩაედო. პირველი საკვალიფიკაციო რაუნდი წარმატებულად შეგვიძლია მივიჩნიოთ, რადგან 4 გუნდიდან 3 შემდეგ ეტაპზე გავიდა. ჩატარებულ 8 თამაში ქართულმა გუნდებმა 15 გოლი გაიტანეს, ხოლო საკუთარ კაში 8 მიიღეს. რაც შარშანდელ 6 გატანილ და 11 გაშვებული გოლის შემდეგ ნამდვილად არ არის უშედეგო მაჩვენებელი. ევროპული ლიგაში 7 მოგებული თამაში შემდეგ დინამომ თავისი წარმატებული სერია ახლა უკვე ევროპა ლიგაზე გააგრძელა. ბრავო! 1-0 უკვე მეექვსე წუთზე შეხვედრის მინოამ ძლიერეს ზუსტი დარტყმით ანგარიში გაცხადა. არგი შანსია. ხენზე დარტყმა შეიძლება დაარტყა. 2-0. ლამაზესი გოლი, ორივე ძალიან ლამაზი გოლი გამოვიდა. ერთ წუთში ძლიერეს დარტყმა, ძალიან ტექნიკური, ძალიან ზუსტი, ძალიან ლამაზი. 2-0. საფრანგეთთან ჩაწოდება თავური დარტყმა და 3-0. აი მომენტი გამოვიდა. იტალიამ დაარტყა. აი ნახეთ, გახდება ანგარი შეუთქმელი მატჩი 79-ე. ოჰო. აი ნახოთ გამოვიდა. კი, მანდ. ანა ეს თამაში 4-0. და მეფუთე ზარია უნდა შეაყოლოს. კარგია. დათმა 5-0. ო ძალიან მარტივად გიგებს. ეს მოსალოდნელიც იყო. აქ წელება დაუშვეს მაგალითად. ზარია იყო ძალიან კარგი. კარგა ჩატრა რა, ალბათ ასის მაგარი გააკეთა. 5-0. ოხიტი ჩაერთო შეტევაში. კარგი პასი რუხაიას. სამარტი რუხაია მაუ არა გვერდი ეკმეტოქეს. შევიდა საჯარიმოში, ჩაწოდება, დათმა 6-0. გიორგი ზარია და რუხაია მითამაშა ძალიან კარგად. მანამდე მოხილმა ძლიერებას გააკეთა. 6 გატანილი გოლის შემდეგ დინამო მეორე ეტაპი ფაქტობრივად გაინახა და მეორე მატჩი მოკრძალებული ანგარიში 1-0. გოლ და მედიუკ, გოლ და დინამო და თბილისი. დამარჯერებელი გამარჯვებები დინამო თბილისმა თითო მოგებაზე 0.25 ქულა, ხოლო პირველ და მეორე რაუნდში მოხედვისთვის 240 და 260 000 ევრო მიიღო. საჩხერის შეხვრა ლუქსემბურგში წაგებული პირველი ტაიმის შემდეგ თამაში შემოტრიალება მოახერხა. ჯერ 59 წუთზე სარდალიშვილმა აღადგინა წარწორება, მატჩის მიწურულს კი კორიფაძემ 11 მეტრიანი ზუსტად შეასრულა და სოსოფროიძის გუნდი განმეორებით მატჩს კომფორტული უპირატესობით. კარგი პასი არდაშვილი 1-1-ზე დარტყმა. გოლი! შესანიშნავი კომბინაცია დაწინაურდა საჩხერიში ხურა. კარგი პასი გააკეთა მიშკო სარდალიშვილმა და დარტყმა შესანიშნავი გამოუვიდა ბრატი არდაზიშვილს. ზედმეტი იყო რა თქმა უნდა სარდალიშვილი იქვია ჩიხლაძე. ისევ სარდალიშვილი ვერ გაიტანა პირველი ბრძოლით, მაგრამ მაინც 2-0. მიშიკო სარდალიშვილი გატანილი გოლის ავტორი. ამეორებით გოლი პირველი ბრძოლით ვერ შეაგდო მიშიკო, მაგრამ და იმ ფეგუთმა გაიტანა, ვინც ალბათ ყველაზე უფრო იმსახურებდა გოლს. სინანი ჰამდიჩის წინააღმდეგ. მიუხვდა დარტყმის მიმართულებას ბოსნია ჰერცეგოვინელი თავის მეტოქეს, მაგრამ მოგერიება ვერ მოახერხა. 2-1. ჩიხურამ დინამოს მსგავსად 0.5 სარეიტინგო ქულა და 500,000 ევრო მოიპოვა. სამწუხაროდ ასეთი წარმატებით ვერ იასპარეზა ქუთაისის ტორპედო, რომელმაც გასული წლის შთამბეჭდავი 2.5 ქულის შემდეგ წელს ქულები ვერ დააგროვა და მხოლოდ 240,000 ევროს დასჯერდა. მას შემდგომ, რაც გუნდი 10-ზე მეტ ფეხბურთელმა დატოვა,
რთული წარმოსადგენი იყო ტორპედოს შემდეგ ეტაპზე. ყაზახეთში ორდაბასმა, ვისაც სათავეში საქართველოს ნაკრების ყოფილი მწვრთნელი კახაბერ ცხადაძე უდგა, ქუთაისლები 1-0 დაამარცხა. ძალიან შეაქია რომ კახაბერ განაცხადა შეცდომა. დასუსტებულ ტორპედოს განმეორებით მატჩის გაუჭირდა. ჟაო პაოლო შრომოძრაობა მიუახლოვდა კარ საკიფათო მდგომარეობა და ძალიან ტექნიკური დარჩვით მეხანოვიჩი ამთავრებს ან დაპირისპირებას. რაღაც ჩაიტანა ბურთი ისო მეხანოვიჩი ბადიბანგა და 0-2. და საჭმელს დაასრულა. შეხვედრა მაშასე ორი მატჩის ჯამში 0-3 დამარცხდა ქუთაისის ტორპედო. სამწუხაროა, რომ ბოლო წლებში მართლაც გამორჩეული გუნდი ცუდი მენეჯმენტის გამო დაიშალა. რაც შეეხება ჩემპიონთა ლიგის პირველ საკვალიფიკაციო რაუნდს, საქართველოს ჩემპიონმა, რომელიც ევროტურნირების დებიუტანტია, მოლდოვის ჩემპიონთან, ტირასპოლის შერიფთან, მართლაც რომ დამაჯერებლად მოიგო. ყველა გაყურებული დატოვა, როდესაც წყვილის ფავორიტს 3 უპასუხო გოლი გაუტანა. და 0.25 ქულაც მოიპოვა. მაგრამ თბილისში მართლაც რომ კატასტროფული სტარტი მივიღეთ. სადაც სტუმრებმა პირველ 10 წუთში 3 გოლი გაგვიტანეს. კიდევ ერთი შეტევა მოლდოველების, კარგი პასი და 2-0. ოშმარული დასაწყისი. ძლიერა ჩვენს ნახევარზე მარგველაშვილი ახდება მაღალ გუნდზე, თუმცა დაასწრეს მაგა კიდევ ერთი საკმაოდ მომენტი ტამბე და 3-0 ხდება ანგარიში. ეს არის მარვის კატასტროფა. 10 წუთში. საბედნიეროდ საბურთალომ მეორე ნახევარში თამაში გამოასწორა. კარგი შეწოდება და გავიდა როვიჩი. ჩევანცირეთ გავიტანეთ ერთი გოლი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. რაინახეთ განმეორების მომენტი ძველმა. ვაკვახელიანის იდეალური გადაცემა და გადაახტა მცველს და ჩასაფრებული იყო როლოვიჩი. საბურთალომ მეორე ეტაპზე გასვლით 660,000 ევრო გამოიმუშავა. ამგვარად ქართულმა კლუბებმა 1.25 მეასედის სარეიტინგო ქულა დააგროვეს და ჯამში 1.900,000 ევრო გამოიმუშავეს. პირველი საკვალიფიკაციო რაუნდის მონაგარი მართლაც რომ მნიშვნელოვანია, რადგან მომავალში სწორედ ეს სარეიტინგო ქულები განაპირობებს მეტოქე გუნდების სიძლიერეს, ხოლო გამომუშავებული თანხები იმედია ტორპედოს მსგავს სიტუაციებს თავიდან აგვარიდებს და გუნდების არამარტო შენარჩუნებას, არამედ გაძლიერებასაც შეუწყობს ხელს. მეორე რაუნდში საბურთალო ხორვატიის ჩემპიონს ხვდება, სადაც განმეორებითი მატჩი უეფას გადაწყვეტილებით უმაყურებლოდ ჩატარდება, რაც ქართული გუნდისთვის საშინაო გარემოსაც კი შექმნის. აგრეთვე ძლიერი მეტოქე შეხვდა საჩხერის ჩიხურას, რომელიც შოტლანდიურ აბერდინს უპირისპირდება, ხოლო დინამო მეზობლად აზერბაიჯანულ გაბალას ეთამაშებს. თქვენი აზრით, წარმატებულია თუ არა ქართული გუნდების ევროტურნირზე გამოსვლა? დაეხმარება თუ არა ცარიელი ტრიბუნები საბურთალოს კიდევ ერთ საგარეო გამარჯვების მოპოვებაში? და რამდენი გუნდი გადალახოს მეორე საკვალიფიკაციო რაუნდს? გაგვაგებინეთ კომენტარებში.